ერთ-ერთი მთავარი ცხრაზე დიკო ჯოჯოასთან ერთად და მთავარი ახლის გუნდი წარმოიქმნა. Kuchuri Garcheva, Acharashi da Natsemi Shinagas sakmeta saministros Maghalchinosani. Ratom ariqebs Gomelauris uchreba Khmaurian dapirispirebaze gamoziebas sadats Acharis mtavrobis metauris mrcheveli figurirebs. Khalkhi zaladobs iseu samertal damtsvelebze, magram shemdgom kartulotsnebas gamondinere kina ro saarchevno chirdeba. შესაბამის რეაგირებას არ ახდენენ. ექიმები თავის არეში დაჭრილი 4 წლის ბავშვის გადარჩენას ცდილობენ. რა მოხდა მარნეულში და როგორია მოზარდის მდგომარეობა? ქალატვინის ტრავმა, იყო ჭრილობა, მაგრამ ტრაფაზე, ინსტუციონალური რეანიმაციული კონტექსტის ჩატარდა. Kuchuri წესით საქმის გარჩევა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნის ცემით დასრულდა, ხელვაჩაურის პოლიციის უფროსი იაგო დავითაძეს თორნიკე რიჟვაძეს რჩეველი გაუსწორდა. ახალსოფელში მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებაზე გამოძიება არ დაწყებულა, ქართულ ოცნებაში არ სურთ გაანაცხენონ პირი, რომელიც იმის მიუხედავად, რომ საჯარო მოხელე ეგრეთ წოდებულ კრიმინალურ ავტორიტეტებთან ერთად წინასაარჩევნოდ სახელისუფლებო პარტიას ხმების მობილიზებაში ეხმარება. ბიძინა ივანიშვილის გუნდისთვის პოლიციელის მუნდირის დაცვაზე მნიშვნელოვანი კრიმინალთან დალაგებული ურთიერთობა, ამიტომაც ნაცემ პოლიციელს უთხრეს, რომ ბოდიშით დაკმაყოფილდეს. ქეთა ციცკიშვილმა იცის უფრო მეტი კონფლიქტის შესახებ და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება. ქეთა, გამოჩნდნენ თუ არა საჯაროდ ფიზიკურ დაპირისპირებაში მონაწილე პირები და რას ამბობენ ისინი? კიდიკო, იმის მიუხედავად, რომ ჩვენი გადამღები ჯგუფი რამდენიმე დღე მუშაობდა ხელვაჩაურის რაიონში, იყო დაპირისპირებაში ჩართულ ორივე მხარესთან, როგორც საცხოვრებელ სახლში, ასევე სამსახურშიც. ისინი კამერასთან გამოჩენას ერიდებიან, ოჯახის წევრებიც არანაირ პასუხს არ გვცემენ. ჩვენ რა თქმა უნდა ვცადეთ მასთან ტელეფონზე დაკავშირებას, თუმცა არც ამ სატელეფონო ზარებს არ პასუხობენ. ფაქტია, რომ არც იაგო დავითაძეს და არც მუხრან თორნიკე რიჟვაძის მრჩეველს არ სურთ, რომ მედიასთან გამოჩნდნენ, იმიტომ რომ მათთვის ნამდვილად არ იქნება მარტივი იმ კითხობზე პასუხის გაცემა, რომელიც გვაქვს ჩვენ, მითუმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ წყაროს მიერ მოპოვებული ინფორმაცია, რომ ეს დაპირისპირება ნამდვილად იყო სოფელ ახალსოფლის ცენტრში, იქ ადგილობრივები გვიდასტურებენ, ისინი არ საუბრობენ კონკრეტულ სახელებზე და გვარებზე, თუმცა ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევა რამდენიმე დღის წინ მოხდა. ფაქტია ისიც, რომ ნაცემია ხელვაჩაურის პოლიციის ხელმძღვანელი და მის ცემაში სავარაუდო დამნაშავე არის საჯარო მოხელე, რომელიც კრიმინალებთანაც მარტივად ალაგებს ურთიერთობას. შესაბამისად, ამ ძიმე დანაშაულზე არანაირი გამოძიება არ დაწყებულა და არც დაიწყება, ასეთია მოლოდინი, იმიტომ რომ უკვე უთხრეს ზემოდან იაგო დავითაიას, რომ ის ბოდიშით უნდა დაკმაყოფილდეს, იმიტომ რომ წინასაარჩევნო პერიოდში ისეთი ადამიანების განაწყენება, რომლებიც ქუჩური წესით ალაგებენ საქმეებს, ქართულ ოცნებაში არ სურთ. მუხრან მოხანძეს ეხლა გიჟი არა, თუ ინმე ზარწახილი დასარწყამი იქნებოდა და არ წამდა. Kuchuri წესით საქმის გარჩევა ხელვაჩაურის პოლიციის უფროსსა და აჭარის მთავრობის თავმჯდომარის მრჩეველს შორის მოხდა. ჩვენს მიერ მოპოვებული ინფორმაციით, რამდენიმე დღის წინ ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა ყოფილმა მოჭიდავემ, რომელიც ახლა თორნიკე რიჟვაძის მრჩეველია, იაგო დავითაძეს ცემა. შემთხვევა სოფელ ახალსოფლის ცენტრში მოხდა. სამართალდამცველზე ფიზიკური ანგარიშტორების შესახებ ყველა მიცის, თუმცა ღიად არ საუბრობენ. ამბობენ, რომ დაპირისპირება გვიანღამით მოხდა და შემთხვევას თვითმხილველი თითქმის არ ჩვენ ვერ გავეთმარა იმფერი პოლიციელებს გავხედეთ აქედან აქ ვერტოებდით მას მოგროვილი ხალხი მგელი აი მხარი მიზეზი ვერ გებიგე მე და ეს ვიყავით აქ დაცა იყო ამასთან მაგრამ ვინ იყო რა იყო არ კონფლიქტი იყო და ვის იყო იგით არ ვიცი სამით მოხთავა ეს ამბავიო სამით მოხთარო ისე მითხრეს არ ვიცი ანუ მოხრან ახთან გაძენ ფიზიკურად დაუპირისპირდა საერთოდ არ მაქვს შეხება რა ხუბის მონაწილე ორივე პირი ამავე სოფელში ცხოვრობს. აჭარის მთავრობის მეთაურის მრჩეველთან, რომელიც ეგრეთ წოდებულ შავ სამყაროსთან ასოცირებული პირია, სახლში რამდენჯერმე მივედით, თუმცა არავინ დაგველაპარაკა. კითხვები იაგო დავითაძესთანაც არსებობს. როგორც წყარო გუყობა პოლიციის მაღალჩინოსანს ქართული ოცნების ეგრეთ წოდებული ზონდერ ბრიგადის მეთაურის დაკავებას უნდა. თუმცა მას ზევიდან უთხრეს, რომ წინასაარჩევნოდ ეს ვერ მოხდებოდა და მხოლოდ ბოდიშით უნდა დაკმაყოფილებულიყო. მის თანახავად ხელვაჩაურის პოლიციაში მივედით. ბატონი იაგო თუ არის ეს რო გამოიყო? თავარი არქია და მეუბნები. არ არის ადგილზე? დადის ეს დღეები სამსახურში ბატონი იაგო? კი, როგორ არა? რამე ხوار ეთყობა სახეზე, რაიმე ნაიარებიან რამ. არ გინახავთ სახეზე? ეს არ გინახავს. გუში? გუში რა მეზნე? ჩვენ მორიო, თორსა სამჯოში.
ფაქტია, მუხრან ვახტანგაძეს არავინ დასჯის. ქართულ ოცნებასთან დაახლოებულ პირს პოლიციელის ცემასაც აპატიებენ და საარჩევნო თხმების მობილიზების სანაცვლოდ უფრო მეტ გავლენასაც მიანიჭებენ. კრიმინალურ სამყაროსთან დაახლოებული და სავარაუდოდ ბევრ დანაშაულში მონაწილე ყოფილი სპორტსმენი წლებია საჯარო მოხელია. თუმცა ბათუმში ყველა მიცის, რომ მას ექვემდებარება ეგრეთ წოდებული ზონდერ ბრიგადა, რომელიც ხალხის დასაშინებლად და დასაშანტაჟებლად არსებობს. ამარჩევნებზეც ველოდებით, რომ ქართული ოცნება ზონდერ ბრიგადებს გამოიყენებს და მას ყავს ასეთი დაჯგუფებები აჭარაში, რომელსაც ყოფილი სპორტსმენები და პარლამენტარი და ეს ადამიანები ხელმძღვანელობენ. ეს ხალხი ძალადობს ისევ სამართალ დამცველებზე, მაგრამ შემდგომ ქართულ ოცნებას გამომდინარე იქიდან, რომ საარჩევნო ჭირდება, შესაბამის რეაგირებას არ ახდენენ. არაერთი დაჯგუფება გვინახავს, მათ შორის არის ერთ-ერთი ეს დაჯგუფება, რომელიც პოლიციასაც კი უწევს წინააღმდეგობას. პოლიცია ვერ დგას თავის სიმაღლეზე, იმიტომ რომ ამ ადამიანებს იყენებენ წინა საარჩევნო. ქართულ ოცნებას ესეთი ადამიანები ჭირდება საარჩევნო და რა თქმა უნდა ვერ შეეხება ამ ადამიანს, იმიტომ რომ სანაცვლოდ ხმები მიიღოს. მუხრან ვახტანგაძესთან არსებული დაჯგუფება, ის ადამიანები, რომელიც ყავს, მას არის, ასე ვთქვათ, საარჩევნო ზონდერ ბრიგადა ქართული ოცნების, რომელიც წლების განმავლობაში ძალადობდა ჟურნალისტებზე, ძალადობდა ადამიანებზე, პოლიტიკაში ჩართულ ადამიანებზე, ოპოზიციური პარტიის ლიდერებზე, აქტივისტებზე. პოლიციელის ცემაზე, რა თქმა უნდა, გამოძიება არ დაწყებულა. არც ვინმეს დასჯიან და ამ ამბის გარჩევაც დიდი ალბათობით ისევ ქუჩაში გაგრძელდება. როგორც ჩანს, ქართული ოცნებისთვის უფრო მნიშვნელოვანი არა სამართალდამცველის ღირსების დაცვა, არამედ კრიმინალური სამყაროს ხელშეწყობაა. ინგოროყვას კლინიკის ექიმები 4 წლის ბავშვის სიცოცხლისთვის იბრძვიან მოზარდი რეანიმაციულ განყოფილებაში კომატოზურ მდგომარეობაშია. ბავშვი მარნეულიდან თავში ცეცხლნასროლი ჭრილობით გადმოიყვანეს. უბედური შემთხვევა სახლში მოხდა. მთავარის ინფორმაციით, ბავშვი უფროსმა ძმამ დაჭრა, რომელსაც თოფი თამაშისას გაუვარდა. ირაკლი ბახტაძე არკვევს მომხდარის დეტალებს და ისახლა პირდაპირ ეთერშია. ირაკლი, პირველ რიგში როგორი არასრულწლოვნის მდგომარეობა, რას ამბობენ ექიმები? 4 წლის მოზარდის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის კრიტიკულად მძიმე. რამდენიმე საათის წინ მას ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია და ის ცოტა ხნის წინ გადაიყვანეს საოპერაციო ოთახიდან რეანიმაციულ განყოფილებაში. არსებული ინფორმაციით, მოზარდი ამ დრომდე ისევ რჩება მართვით სუნთქვაზე. შემთხვევა კი გუშინ მოხდა მარნეულის ერთ-ერთ სოფელში. ადგილობრივები, როგორც მთავარარხთა ყვებიან, არასრულწლოვან ძმას პნევმატური იარაღიდან ტყვია გაუვარდა, რომელიც 4 წლის მოზარდს მოხდა. მიიღო დაზიანებები თავში, რის შემდეგაც უკვე მოზარდი ბუნებრივია გადაიყვანეს მარნეულში არსებულ ერთ-ერთ ჰოსპიტალში. მას გაეწია პირველადი სამედიცინო დახმარება, თუმცა სიმძიმის გათვალისწინებით ის უკვე სასწრაფო სამედიცინო დახმარებამ გადმოიყვანა ინგოროყვას კლინიკაში, სადაც, როგორც უკვე გითხარით, მას ჩაუტარდა სასწრაფო ოპერაცია. მთავარი არხის გადამღები ჯგუფი დღეს ვიმყოფებოდით სწორედ იმ სოფელში, სადაც ეს შემთხვევა მოხდა. მეზობლებისთვის გაუგებარია, თუ როგორ მოხდა 7 წლის მოზარდის ხელში კისტის თოფი, რომლითაც მან გაისროვა. ჩვენ ასევე ჩავწერეთ მოზარდის მამა, რომელიც ბუნებრივი ახლა არის მძიმე ემოციურ მდგომარეობაში და ბევრს არაფერს არ გვიყვება. ამბობს მხოლოდ იმას, რომ მისთვის ახლა მნიშვნელოვანია, რომ მისი მცირეწლოვანი შვილი გადარჩეს. ჩემი შვილი კარგად არის, არ მინდა ამ ამბის გაშუქება. ორი ბავშვი თამაშობდა და რაღაცნაირად გაუვარდა. ახლა ყველაფერი კარგად არის, საუბარი არ მსურს. დღეს გავიგე, რომ ეგუბედური შემთხვევა მომხდარა. თამაშის დროს 4 წლის ბავშვ 7 წლის ბავშვმა ტირის თოფიდან ესროლაო. უფრო გაუვარდა როგორც ჩანს. საერთოდ ბავშვს იარაღი ხელში რატომ უნდა ჰქონდეს? ტირის თოფის ტყვია ბავშვს თავში აქვს. ექიმებმა არ ამოიღეს, რომ უფრო არ გართულდეს სიტუაცია. ჩვენ ასე გავიგეთ. გავიგე ეს საშინელი ამბავი, გუშინ მოხდა. ბავშვს ტყვია, როგორ მოხდა არ ვიცი. ოჯახი ქვემოთ ცხოვრობს და დეტალები იმას კითხეთ. უნდა აღინიშნოს ის გარემოებაც, რომ მაშინ, როდესაც მშობლებმა მცირეწლოვანი შეიყვანეს კლინიკაში, ექიმებს უთხრეს, რომ მან თამაშის დროს თავი დაარტყა ბლაკს საგანს და მიიღო დაზიანებები. ის შემთხვევა, რის გამოც ბავშვი კლინიკაში მიიყვანეს, ეს შემთხვევაც დაუმალეს მშობლებმა და ნათესავებმა მედიკოსებს, რაც ბუნებრივია გახდა უფრო მძიმე შედეგი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარზე გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის კოდექსის 124 მუხლით, რაც ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმეან მძიმე დაზიანებას ითვალისწინებს გაუფრთხილებლობით. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, საგამოძიებო უწყების თანამშრომლებს მშობლებმა უკვე მიაწოდეს დეტალური ინფორმაცია, თუ რა ვითარებაში მოხდა ეს შემთხვევა.
შემოიყვანეს უმძი მესი იყო რა ვიცი ხა დათვალიერებითაც ნახე დამშობლების გადმოცემასაც როგორც დავეყრდენით ქალატვინის ტრავმა იყო ჭრილობა იყო რა გითხრა საცოცხლო ფუნქციების მოშლა მაგრამ სწრაფადვე ნუ იმ წუთში რეანიმაციული ღონისძიებები ჩატარდა და ინტუბირთან გულის გაჩერება არ იყო რაც მართალი მართალია და სტაბილდა აბსოლუტურად ყველაფერი ბავშვი იყო პატარა და ვინაიდან ჩვენ ბავშვის ნეიროქირურგიული სატოლი არ გვაქვს ამიტომ გადავარეთ ერალეთ სხვა კლინიკაში როგორც ვიცი ევროპის კლინიკაში გადავარეთ ერალეთ ეს ბავშვი როგორც ვიცი არის 5 წლის 4-5 წლის 4 წლის მოზარდი ამ დრომდე რჩება კლინიკაში, როგორც გითხარით, ის სულ რამდენიმე საათის წინ გადმოიყვანეს მარნეულის ერთ-ერთი კლინიკიდან ინგოროყვას კლინიკაში, სადაც მას უკვე ჩაუტარდა სასტრაფო ოპერაცია, რჩება ისე მართვის უნთქვაზე, ჯერჯერობით ინგოროყვას ექიმები მედიასთან კომენტარს არაკეთებენ. მარნეულში მომხდარი უმძიმესი შემთხვევის შესახებ ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, მადლობთ. და ახალი დეტალები სასტიკად ნაცემი რევაზ მიხანაშვილის საქმეში და კიდევ ერთი ბრალდებული. შინაგან საქმეთა სამინისტრო სოფელ ატენში მომხდარი სასტიკი ანგარიშწორების ოქროს მოწმეს ეძებს. იოსებ ბარჯაძე, რომელმაც გამოძიების მტკიცებით მომხდარის ყველა დეტალი იცის მიმალვაშია. ვიდრე პოლიცია ბარჯაძეს კვალზე გავა, საქმის მთავარი ფიგურანტი სასამართლომ დღეს პატიმრობაში დატოვა. სპეცრაზმელი, რომელმაც დაუნდობლად ცემა თანასოფლელი ამ დრომდე დუმილის უფლებით სარგებლობს. ჟანა აკოფაშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ჟანა, რა არის ცნობილი გაუჩინარებული ოქროს მოწმის შესახებ და რას ედავება მას გამოძიება? დიახ, იოსებ ბარჯაძეს განზრახ მძიმე დანაშაული შეუტყობინებლობას ედავებიან იმის გამო, რომ საქმის ოქროს მოწმა მიმალვაშია და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ამ დრომდე მის კვალზე ვერ გავიდნენ. პროკურატურა იძულებული გახდა, რომ ბარჯაძესთვის ოფიციალური ბრალი დაუსწრებლად წარედგინა. სახელმწიფო ბრალდება ბარჯაძესთვის აკვეთი ღონისძიების შეფარდების თაობაზე სასამართლოს უახლოეს მომავალში მიმართავს. სასტიკი ცემის საქმეს ამ დროისთვის ყოველ შემთხვევაში ორი ბრალდებული ხავს, თუმცა პატიმრობაში მხოლოდ ერთი იმყოფება. რაც შეეხება ნაცემ დაზარალებულ პირს, ის ამ დროისთვის კვლავ კლინიკაში რჩება და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კვლავ კრიტიკულია. ვაიმე, ნუ მილიკავთ რა, სხვაგანაა. ის ქონდათ ქალბატონო ბოლოს კომუნიკაცია. ქალი, რომელსაც მთავარ არხთან საუბარი არ სურს, რევაზ მიხანაშვილის საქმის ოქროს მოწმის დედა. იოსებ ბარჯაძე, რომელმაც სოფელ ატენში მომხდარი სასტიკი ანგარიშწორების ყველა დეტალი იცის, გამოძიებასთან არ თანამშრომლობს და მიმალვაშია. ბარჯაძეს პოლიცია მესამე დღეა მთელი ქვეყნის მასშტაბით უშედეგოდ ეძებს. ნაცემული რო არ არის და ნაცემი როა და გამეტებული როა, სასიკვდილოდ ეს ფაქტი. დაჩენჭრილი აქვს. ბარჯაძესო ბატონო, დღესოთ თამეგობრობდნენ ერთმანეთთან? კი. იოსებ ბარჯაძეს პროკურატურამ ბრალი დაუსწრებლად წარუდგინა 50 წლამდე კაცის წინააღმდეგ გამოძიება მძიმე დანაშაულის შეუტყობინებლობის მუხლითაა დაწყებული. მის მიმართ გამოტანილი იქნა დაუსწრებლად ბრალდების შესახებ დადგენილება და კანონის დადგენილ ვადაში მიმართავთ ასევე სასამართლოს მის მიმართ აღკვეთის ღონისძიების გამოყენების თაობაზე. ამ ეტაპზე საქმეზე ერთადერთი ბრალდებული დიმიტრი რავაზიშვილია, მეზობლის სასტიკად სემისთვის დაკავებული სპეცრაზმელი მოსამართლემ წინასწარ პატიმრობაში დატოვა. განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი, რომელსაც მძიმე დანაშაულს ედავებიან, ბრალს არ აღიარებს. მოლოდინის მიუხედავად დიმიტრი რავაზიშვილს დღევანდელ სასამართლო პროცესზე დუმილი არ დაურღვევია. ის რაც გამოცხადეს და განაცხადა ბრალდების მხარე ბატონო მოსამართლე, ეს არის მხოლოდ მათი აზრი. საქმეში არ მოიპოვება ერთი მტკიცებულებაც კი, ერთიც კი, რომელიც აღწერდა იმას, რომ ყველაფერი მართლაც ასე იყო, როგორც თავად ამბობდა. ეს სამართალია. ფონდ სამართალია. სასამართლოა. შეიძლება და მიშანები არ მოსამართლე თამარ მჭედლიშვილმა სპეცრაზმელის პატიმრობაში დატოვებით სრულად დააკმაყოფილა პროკურატურის შუამდგომლობა, რომელიც პოლიციელისთვის პატიმრობას ითხოვდა. საქმის პროკურორმა დღევანდელ პროცესზე ვრცლად ისაუბრა მოსალოდნელ საფრთხეებზე, რაც სპეცრაზმელის თავისუფლებაზე ყოფნის შემთხვევაში დადგებოდა. სასამართლომ სრულად გაითვალისწინა ბრალდების ხარჯის მიერ წარმოდგენილი შუამდგომლობაში მითითებული საფრთხეები, რაც ბრალდებულის თავისუფლების პირობებში ყოფნის შემთხვევაში შესაძლოა
სახეზე ქონოდა, ეს იყო მიმაოვის საფრთხე, იყო ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე და იყო მოწმეებზე ზემოქმედების და მტკიცებულებების მოპოვებისთვის ხელი შეშლის საფრთხეები. სპეცრაზმალის ადვოკატი კი დაკავებულის გათავისუფლებას 10000 ლარიანი გირაოს სანაცვლოდ ითხოვდა. სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ დაცვის მხარემ მოსამართლის ობიექტურობა კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. ადვოკატი ამტკიცებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფის წინააღმდეგ ბრალდება შეთითხნილია და რევაზიშვილი ციხეში უდანაშაულოდ გაუშვეს. სასამართლო გადაწყვეტილება მიიღო მხოლოდ იმაზე დაყრდნობით, რომ პროკურორი ითხოვდა ამას. სხვა არაფერი, ჩვენ ვესწრებოდით სასამართლო, ჩვენ წესწრებოდით სასამართლოს ხდომას, იქ ნათლად გამოჩნდა შემდეგი, რომ პროკურორმა ვერ დადებს ხარ ვერ მიუთითა, თუნდაც ერთი მტკიცებულება, სადაც აღწერილი იქნებოდა ის, თუ როგორ ჩაიდინა მანის დანაშაული, რომელშიც მას ბრალდება იქნა წარდგენილი. აზრი იმისა, რომ მან რაღაცების დანაშაული ჩაიდინა, ეს არის მხოლოდ პროკურორის აზრი, რომელიც საიდანაც აღდგა მომდინარეობის და რაზე დაყრდნობითაც აღდგა იყოს, ის არის მხოლოდ აზრი. სპეცრაზმელის მიერ სასტიკად ნაცემი რევაზ მიხანაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ისევ კრიტიკულია. ის გორის სამხედრო ჰოსპიტალში რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული და მართვით სუნთქვაზე იმყოფება. დიმიტრი რევაზიშვილის გამოძიება სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას ედავება. სპეცრაზმელს 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება. სახელმწიფო ჯილდოზე წარდგენილი ჯაშუშები ანკარაში შემდგარი პატიმრების ყველაზე მასშტაბური გაცვლის შემდეგ მოსკოვში დაბრუნებულ რუს აგენტებს პირადად ვლადიმერ პუტინი დახვდა. მათ შორის არის გერმანიაში საქართველოს მოქალაქის მკვლელობისთვის გასამართლებული ვადიმ კრასიკოვი. მასთან ერთად სახელმწიფო ჯილდოს ჯაშუშობისა და თაღლითობის ბრალდებით სხვადასხვა ქვეყანაში დაკავებული კიდევ 7 პირი მიიღებს. სულ დიდი შეთანხმების შედეგად 24 პატიმარი გაიცვალა, მათ შორის რუსი ოპოზიციონერი კარამურზა და Wall Street Journal-ის რეპორტიორი. ნინო დელიანი განაგზობს პირდაპირ ეთერში თემას ნინო გისმეთ. პუტინის კრიტიკოსის კარამურზას 25 წლიანი და Wall Street Journal-ის ჟურნალისტის 16 წლიანი პატიმრობა დასრულებული არის. ასევე 16 წელი ჰქონდა მის ჯილი რუსეთში ამერიკის კიდევ ერთ მოქალაქეს. სხვა შორის ამ კარამურზას უფლებადამცველები ამბობდნენ, რომ ეს 25 წელი იყო ყველაზე ხანგრძლივი პატიმრობა, თუ კი რაიმე მიუსჯიათ პუტინის კრიტიკისთვის. დღეს ისინი თავისუფლები არიან, უკვე შეერთებული შტატების ქალაქები დაბრუნდნენ შეერთებულ შტატებში, ასევე რუსეთს, როგორც ცნობილია, გადაეცა 8 მოქალაქე ადამიანები, რომლებიც რუსეთის სასარგებლოდ სხვადასხვა ქვეყანაში იყვნენ, როგორც ფარული აგენტები და ჯაშუშები, და მათ შორის არის ზელიმხან ხანგოშვილის კვლელობისთვის დაკავებული, რომელსაც სამუდამო პატიმრობა ჰქონდა მისჯილი, თუმცა ის ახლა თავისუფალია. მიზეზები განმარტა გერმანიის კანცლერმა და ამას მოისმეს მაყურებელი ჩვენს რეპორტაჟში, თუმცა გათავისუფლებულებს საგულისხმოა სწორედ ის საკითხი, რომ გათავისუფლებულებს, რომელთა შორისაც არის სწორედ უვადო პატიმრობა მისჯილი, მაგრამ ამჟამად გათავისუფლებული, პუტინი სახელმწიფო ჯილდოებს დაპირდა, ის პირადადაც დახვდა აეროპორტში და სწორედ აი იქ მათ მიულოცა გათავისუფლება და სახელმწიფო ჯილდოზე ყველა მათგანი წარადგინა. ბოლო 30 წლის განმავლობაში პატიმრების ყველაზე მასშტაბური გაცვლა და 20-ზე მეტი გათავისუფლებული ადამიანი. ამ პროცესში 7 ქვეყანა იყო ჩართული, მათ შორის თურქეთი. პატიმრებიც ჯერ ანკარაში ჩაიყვანეს და ანკარის აეროპორტიდან გაემგზავნენ. ნაწილი მოსკოვში, ნაწილი კი შეერთებულ შტატებში. გაცვალეს 24 ადამიანი, მათგან 8 რუსეთს გადასცეს. დანარჩენ 16 შორის კი არიან ასევე რუსეთის მოქალაქეები, თუმცა პუტინის ოპოზიციონერები, რომლებიც რუსეთის ციხეებში იხდიდნენ სასჯელს. პუტინის რეჟიმმა გაათავისუფლა ასევე გერმანიისა და შეერთებული შტატების მოქალაქეები. მათ ვაშინგტონის აეროპორტში პრეზიდენტი ბაიდენი, ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისი და ოჯახის წევრები დახვდნენ. აეროპორტში დახვდა მოსკოვში დაბრუნებულ ჯაშუშებს რუსეთის პრეზიდენტი. ვლადიმერ პუტინი ტრაპთან ელოდა მათ და პირველი სწორედ მან ჩამოართვა ხელი, მათ შორის საქართველოს მოქალაქის კვლელობისთვის გასამართლებულ ვადიმ კრასიკოვს. მან 2019 წლის 23 აგვისტოს
Berlinში მოკლა ჩეჩნეთის საველე მეთაური ზელიმხან ხანკოშვილი. Ამ საქმეზე იმავე დღეს დააკავეს ვინმე ვადიმ სოკოლოვი. Თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ის არა სოკოლოვი, არამედ ვადიმ კრასიკოვი იყო, რუსეთის სპეცსამსახურების თანამშრომელი. მას 2021-ში სამუდამო პატიმრობა მიუსაჯეს, მაგრამ თითქმის სამი წლის შემდეგ ის გადასცეს რუსეთს და ახლა თავისუფალია. ამ ფაქტზე ისაუბრა გერმანიის კანცლერმა და თქვა, რომ ეს იყო მათთვის მძიმე გადაწყვეტილება, მაგრამ ნაბიჯი იმ პატიმრების გასათავისუფლებლად გადადგეს, რომლებიც რუსეთში უკანონოდ იხდიდნენ სასჯელს. მათი გათავისუფლება შესაძლებელი გახდა მხოლოდ მას შემდეგ, რაც სადაზვერო სამსახურის ყოფილი თანამშრომლები, რუსეთის მოქალაქეები, რომლებიც დაპატიმრებულები იყვნენ ევროპაში, გადაეცნენ რუსეთს. მათ შორის ასევე იყო ვადიმ კრასიკოვი. მისი სასჯელის აღსრულების სახელმწიფო ინტერესი უნდა შეფარდებულიყო რუსეთის ციხეში მყოფი უდანაშაულო ადამიანებისა და პოლიტიკური პატიმრების ჯანმრთელობისა და ზოგ შემთხვევაში სიცოცხლისთვის არსებულ საფრთხესთან. მინდა მოგმართოთ მათ, ვისაც პირდაპირი კავშირი აქვს სამხედრო სამსახურთან. მინდა მადლობა გადაგიხადოთ ფიცის ერთგულებისთვის, სამშობლოსადმი თქვენი ვალის ერთგულებისთვის, რომელიც არცერთ წუთს არ დაგვიწყებიათ. და ის სახლში ხართ. ყველა თქვენგანი წარდგენილი იქნება სახელმწიფო ჯილდოებზე. ჩვენ ისევ შევხვდებით და დავილაპარაკებთ თქვენს მომავალზე. ახლა კი უბრალოდ გილოცავთ შინ დაბრუნებას. დიდი მადლობა თქვენ. ზელიმხან ხანკოშვილის ოჯახი ვადიმ კრასიკოვის გათავისუფლების შესახებ არ იყო ინფორმირებული. მისი ძმის, ზურაბ ხანკოშვილის თქმით, ისინი დარწმუნებული იყვნენ, რომ პუტინი ყველაფერს გააკეთებდა, რათა მკვლელი სამშობლოში დაებრუნებინა, თუმცა ასე მოკლე პერიოდში ამას არ ელოდნენ. ოჯახს ადვოკატები არწმუნებდნენ, რომ სულ მცირე 18 წლიანი პატიმრობის შემდეგ შეიძლებოდა კრასიკოვის დაცვის მხარეს სასჯელის გადახედვა მოეთხოვა. ზელიმხან ხანკოშვილის ოჯახი სამართლებრივი დავის გაგრძელებას არაპირებს, რადგან ამის აზრს ვეღარ ხედავს. პუტინის რეჟიმი, რაც მოვიდა მთავრობაში, ეხო გასაგებია დგას მსგავსი ადამიანებზე და ისო ბანდიტების ქვეყანა. რა თქმა უნდა, არ მქონდა გამორიცხული ეს, რომ ხდებოდა ესე, რომ სწრაფებოდა ჯილდოს მიანიჭებდნენ. დავას, რა თქმა უნდა, არ გავაგრძელებთ, იმიტომ რომ მნიშვნელობას არ მქონია, რომ მნიშვნელობა ჰქონდეს. რუსეთს ასევე გადაეცა ნორვეგიაში დაკავებული ფარული აგენტი მიხეილ მიკუშინი, დაზვერვის აგენტობაში ეჭმიტანილი ვადიმ კონოშჩენოკი, ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებული ცოლქმარი ანა და არტიომ დულცევები. რუსეთმა ჯაშუშები დაიბრუნა, გერმანიას და ამერიკას კი ამ ქვეყნების მოქალაქეები გადასცა. ევან გრეშკოვიჩი Wall Street Journal-ის ჟურნალისტია. ის ჯაშუშობის ბრალდებით ჩაშა ეკატერინბურგში დააკავეს და პუტინის რეჟიმმა 16 წლიანი პატიმრობა შეუფარდა. სასჯელი კი მკაცრი რეჟიმის კოლონიაში უნდა მოეხადა. მისი დაკავების შემდეგ მედიაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ ის შესაძულა სპეციალურად დააკავეს შემდგომში რუსეთის დაკავებული რომელიმე მოქალაქეში გაცვლის მიზნით. საოცარი გრძნობა იყო, როდესაც იმ ავტობუსში ავედი და ბევრი პოლიტიკური პატიმარი დავინახე. მხოლოდ ამერიკელები და გერმანელები, არამედ ასევე სხვებიც. მე ერთითვე გავატარე ეკატერინბურგის ციხეში, სადაც ბევრი პოლიტპატიმარი ვნახე, ვისაც ასე საჯაროდ არავინ იცნობს. მათ შორის არის ხალხი სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულებებით, ასევე ნავალნის მხარდამჭერები. გრეშკოვიჩი არ არის ერთადერთი გათავისუფლებული ჟურნალისტი. საკუთარ საქმიანობას და ოჯახს დაუბრუნდა რადიო თავისუფლების თათარ ბაშკირული სამსახურის ჟურნალისტიც. ალსუ კურმაშევას ორმაგი მოქალაქეობა აქვს, რუსეთისა და ერთებული შტატების. თავდაპირველად მას ბრალი წაუყენეს იმისათვის, რომ რუსეთის ხელისუფლებას არ შეატყობინა ამერიკის პასპორტის შესახებ. შემდეგ გაათავისუფლეს, მაგრამ ქვეყნის დატოვება აუკრძალეს. ოქტომბერში კი კურმაშევა დააპატიმრეს და უცხოეთის აგენტების შესახებ კანონით წაუყენეს ბრალდება. ახლა ის თავისუფალია. აეროპორტში მისვლამდე ბაიდენმა თეთრ სახლში უმასპინძლა გათავისუფლებულთა ოჯახის წევრებს. აქვე შეძლეს მათ პირველად გასაუბრებოდნენ რუსეთის ციხეებიდან დახსნილ ახლობლებს. ტელეფონით ესაუბრა შვილებს პუტინის ოპოზიციონერი პოლიტიკოსი ვლადიმერ კარამურზა, რომელსაც რუსულმა სასამართლომ 25 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Алло, алло. Алло, алло. Пап. Да, Катюшечка, это ты? Да, пап. Привет. Привет, маленький. Привет, хорошо тебя слышать. Вы там где? We're in the Oval Office. ამას ციტყვებით ვერ გადმოვცემ, დარწმუნებული ვიყავი, რომ ციხეში მოგვდებოდი. ახლა მგონია, რომ ისევ ჩემს კამერაში მძინავს ომსკში. თქვენ არაჩვეულებრივი საქმე გააკეთეთ, რადგან ამდენი ხალხი გადაარჩინეთ. მე ვფიქრობ, რომ არაფერია იმაზე უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე სიცოცხლის გადარჩენა.
რუსეთმა გაათავისუფლა კიდევ ერთი ოპოზიციონერი ილია იაშინი, რომელსაც 8 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი. მას რუსული არმიის შესახებ ცრუ ინფორმაციის გავრცელებას ედავებოდნენ, მათ შორის ბუჩაში რუსი სამხედროების მიერ მოსახლეობის დახოცვის შესახებ. გასრულ პატიმრებს შორის არის 71 წლის უფლებადამცველი და ორგანიზაცია მემორიალის თანადამფუძნებელი ოლეგ ორლოვი, რომელსაც პატიმრობა ეგრეთ წოდებული რუსული არმიის დისკრედიტაციის ბრალდებით მიუსაჯეს. გათავისუფლებულებს შორის მოხვდა პოლ უილანი, შეერთებული შტატების ყოფილი სასაზღვრო ქვეითი, 18 წლის კევინ ლიკი, სანქტ-პეტერბურგელი მხატვარი ალექსანდრა სკოჩილენკო, ქსენია ფაძეევა, პუტინის პირადი პატემლისა და ციხეში გაურკვეველ ვითარებაში დაღუპული ალექსეი ნავალნის შტაბის კოორდინატორი, ლილია ჩანიშევა, უფაში ალექსეი ნავალნის შტაბის ყოფილი უფროსი, ნავალნის კიდევ ერთი თანაგუნდელი ვადიმ ოსტანინი. სიაში თავად ნავალნიც უნდა ყოფილიყო და ეს შეერთებული შტატების მხრიდანაც დადასტურდა. ჩვენ მუშაობდით პარტნიორებთან ერთად შეთანხმებაზე, რომლის ნაწილიც იქნებოდა ალექსეი ნავალნიც. სამწუხაროდ ის გარდაიცვალა და სწორედ იმ დღეს, როდესაც ეს მოხდა, მე ევან გერშკოვიჩის მშობლებს შევხვდი და ვუთხარი მათ, რომ პრეზიდენტი მოწადინებული იყო ამ ტრაგიკული ამბის ფონზეც კი შემდგარიყო შეთანხმება და რომ ჩვენ ვიმუშავებდით დღე და ღამე, რათა ეს დღე დამდგარიყო. ეს სამუშაო უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა. გათავისუფლებულებს სამშობლოში დაბრუნება მიულოცა სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმაც. ივან, პოლ, ალსუ, ენტონი ბლინკენი ვართ. ძალიან გვიხარია, რომ თავისუფლები ხართ და სახლში ბრუნდებით. პოლ, გახსოვს ჩვენი ბოლო საუბარი? მე გითხარი, რომ მომდევნო ჯერზე, როდესაც ვისაუბრებდით, ეს იქნებოდა აბსოლუტურად განსხვავებული გარემოება. ძალიან მიხარია, რომ ეს დღეს ხდება. კრემლის მიერ გერმანიისა და შეერთებული შტატებისთვის 16 ადამიანის გადაცემის მიუხედავად, რუსეთის ციხეებში ისევ რჩებიან პოლიტპატიმრები. დღეს უკვე ყოფილმა პატიმარმა, Wall Street Journal-ის ჟურნალისტმა, ოფიციალურ პირებთან შეხვედრისას მათ მოუწოდა: არ დაივიწყონ ისინი. საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთაში ბრალდებულ მიხეილ სააკაშვილს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. პატიმრობას მართლმსაჯულების დაცინვას უწოდებს მესამე პრეზიდენტი, რომელიც სასამართლოს დისტანციურად ჩაერთო. მიხეილ სააკაშვილი დარწმუნებულია, რომ ძალაუფლების შესანარჩუნებლად ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნების შედეგებს გააყალბებს, ამიტომ მესამე პრეზიდენტი საზოგადოებას მობილიზაციისკენ მოუწოდებს. მარკაც საოცრება ესეთი დაცინვა და ამუჩადაგება მართსაჯულების, როცა უკვე შეგიდეთ უსაშუალოდ მასამართლოს და მრავალი წელი გავიდა. მე მინდა უთხრა ივანიშვილს, კაცო, ყველა რეკორდი მოხსენი უკვე შენ. გუშინ პუტინმა და ლუკაშენკომ გაუხსნა, გაუშვა ბოლო პოლიტპატიმრები. სადამდე უნდა ყავდე ციხეში მე და სხვა პოლიტპატიმრები? დღეს 2 საათზე სოსო ბაბაევის პროცესია გორში, სადაც იარაღი ჩაუდეს და პირველად მოსამართლემ გაუშვა მოდებაძემ და ეხლა აპირებენ უკაშიაბრონ ციხეში სრულიად თითიდან გამოწოვილი ბრალდები. იმდენად სასაცილოები ხარ უკვე მართველო, ესე იგი აი ეს არის ჩვენი საარჩევნო ავტობუსი 1:45, აწერია ფრიმიშა. სამ ძღოლს აღებიეს ხელი ამ ავტობუსის დარებას, სამი ძღოლი დააშინეს და მფლობელი დააშინეს ავტობუსის. ავტობუსის რო გეშინია, სხვაზე რაზე ყოთ საერთოდ საუბარი? ახალგორში ქართულ ენაზე სწავლა იგრძალა, გადაწყვეტილება საოკუპაციო რეჟიმმა უკვე მიიღო. სექტემბრიდან ოკუპირებული რეგიონის სკოლებში სასწავლო ენა მხოლოდ რუსული იქნება. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ინფორმაციით, ახალგორის ორ სოფელში ეხურება სკოლებიც, რადგან ოკუპირებულ რეგიონს იქ არსებული გაუსაძლისი პირობების გამო ქართველები ტოვებენ. ოფიციალური თბილისი კი ამ პრობლემაზე და საკუთარი მოქალაქეების უფლებების დარღვევაზე ისევ არ რეაგირებს. ნინო ცაკეკელია მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. დიკო, ახალგორში აიკრძალა ქართულ ენაზე სწავლა და ეს არის უკვე ოკუპირებული რეგიონი, მეორე ნაწილი ჩვენი ქვეყნის, სადაც მშობლიურ ენაზე ვერ შეძლებენ განათლების მიღება. საქართველოს მოქალაქეები 2016 წელს ეს აკრძალვა შეეხო აფხაზეთის საოკუპაციო ტერიტორიაზე მცხოვრებ მოქალაქეებს. ჯერ შერეული სწავლება იყო იქ, ანუ ცალკეული საგნები ქართულ ენაზე ისწავლებოდა. 2016 წელს კი საერთოდ აიკრძალა ქართულ ენაზე სწავლება, რაზეც საქართველოს ხელი
ხელისუფლებას არ ქონია რეაგირება ქართული ოცნების მართველ გუნდზე საკითხი არ დაუყენები არც საერთაშორისო მოლაპარაკებებზე რასაც მოყვა ახლა უკვე ახალ გორში იგივე შეზღუდვის დაწესება იგივე აკრძალვის დაწესება 2024 წლის სექტემბერში ქართულ ენაზე სწავლება არ იქნება როგორც განათლების საკითხებზე მომუშავე პირები ამბობენ ეს გამოიწვევს რეგიონის ოკუპირებული რეგიონის სრულად დაცლას საიდანაც 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ მოსახლეობის 90% ფაქტობრივად უკვე გამოსულია იქ გაუცხადლისი პირობების გამო რომელიც შექმნა საოკუპაციო რეჟიმმა ეს არის ძალიან ძიმე მდგომარეობა და მოუწოდებენ ქართული ოცნების ხელისუფლებას რომ ახლა მაინც როცა ასეთი კრიტიკული ავითარება დააყენოს საერთაშორისო მოლაპარაკებებზე ეს საკითხი რადგანაც ზეწოლას არაერთხელ გამოუღია შედეგი საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან როცა მოსახლეობაც ითხოვდა მაგალითად ქართულ ენაზე სწავლებას ან რომელიმე უფლების დაცვას ფაქტი არის ის რომ საქართველოს ხელისუფლება არ რეაგირებს საოკუპაციო რეგიონებში მოქალაქეების უფლებების ტოტალურ შელახვაზე ქართული ენა შეიცვალა რუსული ენით ანუ მოსახლეობას აეკრძალა მშობლიურ ენაზე განათლების მიღება ოკუპირებულ ახალგორში ქართულად სწავლება აიკრძალა წელს. ბოლო გამოსაშვები კლასი დაასრულეს მოსწავლეებმა, რომლებსაც ჯერ კიდევ ჰქონდათ შესაძლებლობა ქართულ ენაზე ესწავლათ. 2017 წლის შემდეგ საოკუპაციო რეჟიმმა ნელ-ნელა შეზღუდა საქართველოს მოქალაქეებისთვის შესაძლებლობა განათლება მშობლიურ ენაზე მიეღოთ. თუმცა ამ დრომდე საგნების ერთ ნაწილს ისინი ქართულად მაინც სწავლობდნენ. შედეგად ახალგორს ხალხი ტოვებს. ამ შედეგებს რა თქმა უნდა ვიმკით. მოსახლეობა ცდილობს დატოვოს ახალგორი და სწორედ ამას უკავშირდება ის რომ პრაქტიკულად ორი სკოლა უქმდება იმის გამო რომ სკოლებში უკვე აღარ არიან მოსწავლეები. საქართველოს ხელისუფლება შეიძლება თქვას რომ არის ინერტული იმ პრობლემების მიმართ რომელიც ადგილობრივ ქართველებს აქვთ ახალგორში არ რეაგირებს იმ სერიოზულ გამოწვევებზე რომელიც ეხება როგორც უსაფრთხოებას ასევე განათლების სისტემას. ოკუპირებულ რეგიონს რომ ქართველები ტოვებენ, ამას ერთი ფაქტიც ადასტურებს. 2024 წლის სექტემბრიდან ახალგორში ორი სკოლა სოფელ კორინთისა და ბოლის სკოლები დაიხურება. ოფიციალური მიზეზი მოსწავლეების არარსებობა. დემოკრატიის კვლევის ინსტიტუტის ინფორმაციით, ბოლის სკოლა დაბიდან დაახლოებით კილომეტრ ნახევრით არის დაშორებული და იმის გამო რომ მისი მუშაობა შეენარჩუნებინათ სკოლაში დასაქმებული პედაგოგების შვილები იქ დაბიდან დადიოდნენ. ახლა ისინი უკვე კურსდამთავრებულები არიან. საქართველოს ხელისუფლება ამაზე არ რეაგირებს. ამჯერადაც უკვე ესეთი სიჩუმე ფაქტობრივად ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო სამთან დაკავშირებით პროტესტი არ გააჩნია. თავის თავში გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ნებით ვეთანხმებით იმ პოლიტიკას, რომ ოკუპირებული ტერიტორიები საქართველოს საკუთარ უახლოეს გეგმებში უბრალოდ მოაზრებული არ აქვს. საქართველოს ხელისუფლებას ეს საკითხი საერთაშორისო ტრიბუნაზე არასოდეს დაუყენებია. ახალგორამდე იყო ოკუპირებული აფხაზეთი, სადაც ნელ-ნელა რუსეთმა ქართული სკოლების საერთოდ გააქრო და მანამდე ყველაფერი გააკეთა, რათა ქართულ ენაზე შერეული სწავლებაც კი აღარ დარჩენილიყო. ამ შემთხვევაში კიდევ უფრო დამწიფდა მდგომარეობა და ის შეეხო საგანმანათლებლო სექტორს, რადგან იქ ცხოვრებ მოსწავლეებს უკვე შეეზღუდებათ ქართულ ენაზე განათლების მიღება, ხოლო მასწავლებლებს კი ცოდნის გადაცემა მათ მშობლიურ ენაზე. უნებრივია საბოლოო ჯამში ეს აისახება განათლების ხარისხზეც. 2012 წლამდე ოკუპირებულ რეგიონებში განათლების სამინისტრო სახელმძღვანელოებს გზავნიდა. საერთაშორისო ორგანიზაციების ზეწოლის შედეგად ხერხდებოდა, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ქართველებს ქართულ ენაზე განათლების მიღება სახელმწიფო სასწავლო პროგრამით შეძლებოდათ. ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ოკუპირებულ რეგიონებში სახელმძღვანელოების შეტანა შეწყდა, თუმცა სწავლება რუსულთან ერთად ქართულ ენაზე მაინც იყო შესაძლებელი. 2016 წლიდან აფხაზეთის ოკუპირებულ რეგიონ ში ქართულად სწავლება აიკრძალა, ახლა კი უკვე ცხინვალის რეგიონშიც იგივე მოხდა. ჯერ მოხდა ის, რომ ფაქტობრივად ქართული ოცნების ხელისუფლებამ აღარ მიაწოდა ეს სახელმძღვანელოები. შემდეგ აფხაზეთში გალის რაიონში უფრო მეტად ქართულ სკოლები ფაქტობრივად დაიხურა და ქართულად სწავლება შეწყდა. ეს არ არის სათანადოდ გაჟღერებული ეს პრობლემა. სწორედ ამიტომ არის, რომ ეს პრობლემა წლიწადობით უფუარესდება და ახლა სწორედ ასე ვთქვათ, ცხინვალის რეგიონშიც იგივე პრობლემები არის.
ცხადია, საოკუპაციო რეჟიმი ყოველთვის ცდილობდა, რომ ოკუპანტების პირისპირ დარჩენილ საქართველოს მოქალაქეებს მშობლიურ ენაზე სწავლის შესაძლებლობა არ ქონოდათ. თუმცა საერთაშორისო ორგანიზაციების გარდა რეჟიმს წინააღმდეგობას იქ მყოფი მოსახლეობაც უწევდა და ცენტრალური ხელისუფლების მხარდაჭერით რუსეთის კონტროლირებად საქართველოს ტერიტორიაზე მოქალაქეების განათლების უფლება ასე ტოტალურად არ ირღვეოდა. გარკვეულწილად შეიძლება ყოფილიყო დათმობები, შეიძლება არ ყოფილიყო დათმობები, მაგრამ ხელისუფლებამ, ქართულმა ხელისუფლებამ მოვალია დაიცვას საკუთარი მოქალაქეები, ამიტომ ზეწოლა და მათთვის დახმარება არის მნიშვნელოვანი და ბევრი შემთხვევა ყოფილა, როდესაც მათ უკან დაუხელეთ. მართველი გუნდი, როგორც ჩანს, ამ საკითხის დაყენებას არც საერთაშორისო საზოგადოების დღის წესრიგში აპირებს. ქართული ოცნებისგან ეს გასაკვირი არც არის. განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა მუდმივად თავს ესხმის საერთაშორისო პარტნიორებს და სწორედ იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც ოკუპირებულ რეგიონებში მცხოვრები მოქალაქეების უფლებების დაცვას ცდილობენ.